ასე ერთადერთი ფორვარდი იყოს, დამხმელი ფორვარდი იყოს. ასე რომ საინტერესოა, მაჩანა ფიქრი აქვს. ალექსანდრე ჩიუაძეს. ფამსულაიაც არის ასევე საბურთალოზე შეტევის ხაში ქოსტელიანთან. წირვალე ფეხბურთელი ჩაწოდება. 1-1. 1-1. შვენიერი გოლი, არავინ არ შეხვდა მონ გოლი გუთზე გავიდა ესპანეთის ნაკრების კარში. ჩაწოდება საჯარიმოში და ანგარიში დანაბრდება მეოთხე წუთზე გავატანა. 1-1. შესანიშნავად დაიწყო დღევანდელი მატჩი, ალბათ არ ველოდით რომ მეხუთე წუთისთვის უკვე ორი გოლი იქნებოდა გასული. შეიძლება თაი ამ ეპიზოდს გამეორებით, გურს არავინ შეხებია და საბოლოო ცინცაძე შეეტოვა გოლი. მათე ცინცაძის გოლი ესპანეთის ნაკრების კარში. მათე საქართველოს ნაკრების კაპიტანი, თბილისის დინამოს ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი, მას სამი გოლი აქვს უკვე მინდვრის სეზონში საქართველოს ჩემპიონატში გატანილი და აქ მეკარე აშკარა შეცდა რიგა. კი, კი, ეგონა. ძალიან უხე შეცდომა დაუშვა მეკარე. ენდო ძალიან ზედმეტად ენდო თავის მცველებს. არა, ნდობაც არის და ნდობაც ხა. ასეთი ფეხბურთი არ ხვდა. არ კომბინაცია. აბურჯანია მარჯვნივ პასი. ბლანკზე იქნება აგერა აგერის გოლი შეხარებოდა კარგი მოძრაობა დარტყმა ბრავო არის ულამაზესი გოლი არის საბალებჩევიძე საუცარიო მარცხენა თი ფენომენალური გოლი გაიტანა საბალებჩევიძემ და ცვლილებაც ესეთი უნდა ალექსანდრე შიუაძემ გამოიწვია ცვლილება ნახეთ რა კარგად ითამაშა ლობჟანიძე თვითონ თავიდან შეყოლდა მაგრამ შემდეგ აი თვითონ შეყოლდა მაგრამ შემდეგ შეისორა ბუთი და შორეული ხეშმაკარისგან რა დააფსრია ბრავო ოჩა 2-1 წინ გავიდა საქართველოს ნაკრები ბრავო საოცარი გოლი ლობაზესი გოლი გაიტანა ლობჟანიძე რა ჩაახვია ბურთი ცხრიანში ბრავო